ასაკეთებ რას? ჩადი. არ გადმოვარდეს ბავშვი. რა გაყვირებს, კატო, თავისი შვილია რა, მიხედავენ როგორ. რასტიშტავს, თავისი შვილია, ბავშვი აშკარად იწევა ფანჯრიდან. სიგარეტი ხო არა? არა, არ ვეწევი ძმაო. გათვობა რო ჩართო შეიძლება? გცივა? ხო. მუსიკა აკუმულატორს აჯენს, ეს გავიგე და გათვობა რო ჩართო რამე პრობლემაა? არანაირი. და მუსიკა უბრალოდ ნერვებზე მოქმედებს, მეტი არაფერი. იცი როგორ ჩამწყდება ხოლმე გულში რაღაც, როცა ვიგებ რომ ვიღაცას ჯაზის აღქმა არ აქვს. რა სისულელია? გიჟდები ჯაზზე, უბრალოდ ამ ხელა საცობში ნერვებს მიშლის რა. ნებისმიერი მუსიკა მაგრამ გრუზავს ახლა. არა და პირიქით. ცოტა კარგიც არის საცობში რო ზიხარ. საყვარელი მუსიკაა ჩართული. გარეთ ცივა, მანქანის სალონში თბილა. შეგიძლია ისაუბრო 1000 თემაზე. რა ჯობია მაგას? აი მე კიდე მაგ დროს რაზე მეფიქრება, იცი? რაზე? მე როგორ დგას სადღაც მცხეთაში, რესტორანში, პატარა მაგიდა, რომელზეც აპეტაიზერი უკვე მიტანილია, იმიტომ რომ ვიზდრუნე და წინასწარ შეუკვეთე ყველაფერი. როგორ ცივდება კიდე უფრო ცივი საჭმელი და როგორ ხმება ხაჭაპური ჩემს მოლოდინში და როგორ უნდა უყურო 1000 იდიოტს ჩემ წინ და უკან რა. რა რომანტიული ყოფილხარ რა? არა ძალიან რომანტიული ვარ. უბრალოდ მე და შენ რომანტიკას სხვადასხვა რაღაცებში ვხედავთ. თუმცა არც ესაა პრობლემა. როგორ არ არის პრობლემა? რა პრობლემაა? ის რომ რომანტიულ ურთიერთობაში მყოფ ადამიანებს სულ სხვადასხვა წარმოდგენა აქვთ რომანტიკაზე. აი არის პრობლემა. მე რა? მე შენი რომანტიკას გავითვალისწინე. აი გაგინდა ფეჩი ჩაგირთე. ვიჯდეთ ახლა და უყუროთ გარშემო იდიოტებს. და რა იცი რომ იდიოტები არიან? ეთყობათ კატო. შეიძლება ისინიც ესე ფიქრობენ ჩვენზე. ხო, შეიძლება. მე მიყვარს ადამიანებზე დაკვირვება. ადრე ტელევიზიაში მუშაობდი, ხო გახსოვს? ხო. როგორ არ მახსოვს, სულ ამბობდი რა ლამაზი გოგოა თქვა. ხო და ხო გახსოვს, რასაც ვაკეთებდი? რას? უცნაურ და არაორდინალურ ადამიანებზე ვიღებდი სიუჟეტებს. და მე მივხვდი, რომ პრინციპში ყველა ადამიანი შეიძლება იყოს უცნაური და არაორდინალური. ხო? რა ხო? არა, გაქვს ჩემი სიუჟეტები ნანახი. რამდენიმე ნანახი მაქვს კატო. მე მეგონა ყველას უყურებდი. მე ძირითადად შენ სილამაზეს უყურებდი კატო. და მართალი რო გითხრა ბარათეონის ამბებიდან უფრო მახსოვხ. ერთ რამეს მივხვდი რა. თუ კაც არ აინტერესებს შენი შინაგანი სამყარო, არ უნდა გაიკარო ეგეთი კაცი. მოიცა მე არ მაინტერესებს შენი შინაგანი სამყარო? ეგრე გამოდის. მოიცა რადგან შენი სიუჟეტები არ მინახავს იმ დებილურ გადაცემაში, ესე იგი შენი შინაგანი სამყარო არ მაინტერესებს? მოიცა ის სიუჟეტებია შენი შინაგანი სამყარო? რა შუაშია ეგ? რომ მიყურებს ადამიანი და არ მისმენს, რა ქვია აბა მაგას? გისმენდი კიდეც კატო. უბრალოდ როდესაც შენი გადაცემა გადიოდა, იშვიათად ვიყავი ხოლმე სახლში. მე რამდენად ცოლი მოყავდა მაგ დროს. რა გინდა, ვერ გავიგე, ჩხუბი გინდა? მე არა, შენ გინდა ჩხუბი. რა ძალიან დაცხა მანქანაში რა. აშკარად ჟანგბადი გათავდა. მე მცივა. ჩაგირთო ჯაზი. არ მინდა.
ალო. გოგო, რა ხდება, მაგით რა ისმის? აი მე არ ვიცი, აი გაუნძრებლად გავართ და წინ კიდე რა ხდება არ ჩანს. ავარია თუ რა ჯანდაბა ხდება? შეიძლება პიკის საათი გადმოწიეს თუ რატო არის სამხელასაცობი ვერ გავიგე არა და თემამ ზუსტად ისე დაგეგმა რომ სასოფში არ გარიყავი. იმე, ალბათ გავახცევთ როდესმე. ნუ იმედია. კატო გოგო აქ ძალიან კარგი ხალხი გავიცანეთ და მოდით რა თქვენს სადმან დათო საცობში? ო გოგო დასავლეთში მიდიან უმაგრეს ხალხში აღმოჩნდით საცობში წამოიყვან ეკაცი მოგიდე ხელი და მოდით რა და სად ხართ თქვენ? აქვე ჩვენს მანქანასთან ერთ 30 მეტრში რა რა ნორმალურები ხართ რა. მიდი გელოდები აი. ჩვენთან მოდითო ჩემებმა გარე. სად ჩვენთანო უკან არიან ეგენი. მოიცა კატო ჩავიდეთ და ნორმალურად გავიცნობ რა კი ბატონო. გაიცანი ნორმალურად, მაგრამ აქაც რო გაისა რა მოხდება? ეხლა ვერ წარმომიდგენია უბრალოდ კატო რა უნდა ვქნათ გადავიდეთ და მანქანასთან დავდგეთ ვილაპარაკოთ თუ რა ვქნათ შენ ევროზი გაქვს? ხო შეიძლება თან მანქანასაც ვერ დავტოვებას კარგი, მაშინ მე წავალ და მოვალ. შენ იყავი მარტო შენს მანქანაში. მოიცაბა რომანტიულად გავატაროთ საღამო ვიჯდეთ ვილაპარაკოთ ფაქტია რომ ეგ არ გამოვიდა.